რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია, რომ შატილის გზაზე ავტოსაგზაო შემთხვევის დროს მიკროავტობუსი 80 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა. გარდაცვლილია 12 მოქალაქე, სამი კი მძიმედ დაშავდა. მე შეგახსენებთ, რომ ამას ადასტურებს ამ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო და ასევე შეტყობინების მიღებისთანავე ადგილზე დაუყოვნებლივ მოხდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა შესაბამისი დანაყოფის მობილიზება. ჩვენი კორესპონდენტი ნიკა საჯაია შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნიკა, რა ახალ ინფორმაციას ფლობ შენ? Salome, ჯერჯერობით დამატებით დეტალებზე საუბარი უწყებაში უჭირთ, ვინაიდან შემთხვევა რამდენიმე წუთის წინ მოხდა და როგორც ირკვევა, ტრაგიკული შემთხვევა მოხდა სოფელ ბისოს გზაზე. ეს არის შატილის მიმავალი გზა, დუშეთის რაიონი. როგორც ირკვევა, მოძრავი მიკროავტობუსი გადავარდა გზის სავალი ნაწილიდან 80 მეტრის სიმაღლეზე. გარდაცვლილია 12 ადამიანი, სამი დაშავებული შესახებ ვრცელდება ინფორმაცია. უწყების პრესამსახურში აღნიშნავენ, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობს გარდაცვლილთა იდენტიფიცირება, ასევე მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები. რასაც ართულებს რთული რელიეფი ამ ეტაპზე მობილიზებული ადგილზე, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურისა და სასწრაფო დახმარების ბრიგადები და მიმდინარეობს ყველა შესაბამისი სამუშაოები. არიან თუ არა გარდაცვლილთა ან დაშავებულთა შორის არასრულწლოვნები, ეს ინფორმაცია, ამ ინფორმაციის გადამოწმებას ცდილობდა უწყების პრესამსახურიც. ამბობს, რომ ინფორმაციის განახლებისთანავე მიაწვდიან საზოგადოებას განახლებული ინფორმაცია. ფაქტთან დაკავშირებით კი გამოძიება უკვე დაწყებულია 274 მუხლით, რაც გულისხმობს ტრანსპორტის მოძრაობის 76 მუხლით, რაც გულისხმობს ტრანსპორტის მოძრაობისა და ექსპლუატაციის წესის დარღვევას. ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც ამ ეტაპზე ვრცელდება და მე შეგახსენებთ, რომ შემთხვევა მოხდა რამდენიმე წუთის წინ და გარდაცვლილთა შესახებ ამ დროის მონაცემებით გარდაცვლილია 12 ადამიანი.